მანამ ერაბიშოდ მან ურჯაანში სოფელი ბაკურციხე მოინახულა პრემიერმა გლეხებთან მომდევნო 4 წლის ამოქმედო გერმასა და პრიორიტეტებზე ისაუბრა. მისი განცხადებით დასარტყმება ხელმისაწვდომი ჯანდაცვა და სოფლის მეურნეობის პრობლემების მოგვარება ქვეყნის მთავარი საზრუნავი იქნება. თუმცა ბაკურციხელების ყველაზე მწვავე პრობლემა დატბორილი სასოფლო სამეურნეო მიწებია. 30 წელზე მეტია არც არეაბილიტაციო სამუშაოები არ ჩატარებულა, რის შედეგადაც 500 ჰექტარამდე სავარგულები მუდმივად იტბორება და მათი დამუშავება შეუძლებელი ხდება. პრემიერი ბაკურციხის მოსახლეობას არხის დაწმენდითი სამუშაოების 5 დღეში დაწყებას დაპირდა. ასეთ კონცენტრირებული ეს არის სოფლის მეურნეობა. თავისი პროდუქცია გაუტანთ. მე რომ დავდიოდი ხოლმე თქვა 2004-2005 წლებში. ხალხთან რაზე მელაპარაკებოდი ხოლმე, იცით? ზრუხა მომპარეს. ხურლობაზე. ყველელი დაუჟელი დადის. მანქანა მომპარეს. ხულიგანი და ყაჩაღი გვაწუხებს. აი ხა მე მოვედი და ამ ნეიხანიოდ გავარ და ერთი ესეთი შეკითხვა არ დაგესვიათ, ხო? ატამსაც აღარ იპარავ.